ინფრასტრუქტურის მინისტრი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის წარმომადგენლებს შეხვდა. მხარეებმა სამინისტროსა და EBRD-ს ერთობლივ პროექტებზე იმსჯელეს, განიხილეს სამომავლო გეგმები და თანამშრომლობის პერსპექტივები. დღეს შეხვდით ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის წარმომადგენლებს, რომლებიც ჩვენი ქვეყნის მნიშვნელოვანი პარტნიორები არიან. და მუშაობენ როგორც თავრობასთან, მაგრამ რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია კერძო სექტორთან. აფინანსებენ ბევრ მნიშვნელოვან პროექტს, გავაცანით ჩვენი გეგმები, შევთანხმდით თანამშრომლობის მიმართულებებზე. ეს ბანკი რჩება ჩვენს პარტნიორად.